მოგესალმებით, წარმოგიდგენთ მესამე კლასის კომპლექსურ დავალებას სახვით და გამოყენებით ხელოვნებაში. თემა: შემოდგომის ტყე. აღნიშნული დავალება უნდა შესრულდეს პროგრამა სწავლულ თამაშის გამოყენებით. პირველ რიგში უნდა შეირჩეს გარემო. შევარჩიოთ გარემო. ამ შემთხვევაში მე შევარჩევ ჩემთვის ასურულ გარემოს, მაგრამ დავალების შესრულების დროს არ არის აუცილებელი გამოყენებული იყოს ის გარემო, რომელსაც მე შევარჩევ. გარემოს და ყველა მოქმედებას არჩევთ თქვენი გეუბნების მიხედვით. ასევე ვარჩევ გამოსახულებებს, თურის დამატებაც არის შესაძლებელი აღნიშნული დავალების შესრულებისას. ამ შემთხვევაში დათვი და უშვათ სხვა შეიძლება დაემატოს შემოდგომის დღეს. ასევე სცენარები, ნუ ესაც შეგიძლიათ შეარჩიოთ თქვენი გეუბნების მიხედვით. შეიძლება იყოს შერჩეული თუნდაც შენობა, თუ რამე შენობა წარმოგიდგენიათ ამ დღის პეიზაჟის წარმოდგენისას. და ხმები, რომელიც შეგიძლიათ რომ დაადოთ აღნიშნულ დავალებას. ამ შემთხვევაში შეიძლება ოთხალიერო გამოისმინოთ ხმები, დავადოთ ის, რომელიც ჩვენთვის იქნება სასურველი. ამ შემთხვევაში ცხოველის ხმა. წავშლი, იმიტომ რომ ხელს მიშლის. გარდა ამისა, შესაძლებელია თუ აი ამ ჩამონათვალში ვერ ვიპოვით ისეთ სცენარეს, ისეთ ცხოველს, რომელიც გინდათ რომ გამოსახოთ ამ შემოდგომის ტყეში, თქვენ თვითონ გააკეთოთ ჩანახატი ამ ტყის პეიზაჟში. აიღოთ ფუნჯი ან ფანქარი და გააკეთოთ ჩანახატი ამის მიხედვით. თუ ამ შეცდომას დაუშვებთ ან თვლით რომ ეს ხაზი ზედმეტია, შეგიძლიათ წაშალოთ, ან შეგიძლიათ ფერიც შეცვალოთ და პალიტრიდან აარჩიოთ თქვენთვის ასურველი ფერი და იმით გააკეთოთ ეს ჩანახატი და ასე შემდეგ. გმადლობთ ყურადღებისთვის, ვისურვებთ წარმატებას.